გიგრძვნიათ ისე, თითქოს მთელი დღე დარბიხართ, ძალიან ბევრ საქმეს აკეთებთ, მაგრამ დღის ბოლოს ნახავთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი დაგჭირთ გასაკეთებელი. მნიშვნელოვანია ეს გვახსოვდეს, რომ ჩვენ რომ დაკავებულები ვართ, ეს არ ნიშნავს, რომ ვართ ამავდროულად პროდუქტიულები. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ფოკუსირდეთ სწორედ იმ საქმეზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ყველაზე მეტი სარგებლის მომტანია და ასე გავფილტროთ ჩვენი დღის მანძილზე ჩვენი საქმეები და შესაბამისად მივიღოთ ყველაზე მაქსიმალური ღირებულება. ამ ვიდეოში მინდა მე გასწავლოთ ერთი მარტივი პრინციპი, რომელსაც პარეტო ეწოდება. პარეტოს თვითონ დასახელება მომდინარეობს იქიდან, რომ ეს გახლავთ იტალიელი ეკონომისტი, რომელმაც შექმნა და ჰქონდა ეს დაკვირვება, რითაც რაღაც კანონზომიერება დაადგინა, რომელიც გახლავთ 80-20 წესი. და რას ნიშნავს ეს? ჩათვალეთ, რომ თქვენი პირობითად გაყიდვების 80% მოდის მხოლოდ 20% მომხმარებელზე. თქვენი წარმატების 80% დამოკიდებულია 20%-იან გაწეულ რესურსზე. და ეს 80-20 წესი, ასე ვთქვათ, ვრცელდება ყველა ტიპის საქმიანობაზე, რაც კი შეიძლება მოგაფიქრდეთ. ეს გახლავთ თვითონ პარეტო. ასევე შეგვიძლია პარეტოს გამოყენება ჩვენ პრობლემებთან მიმართებაში. გვისაუბრია წინა ვიდეოებში თუ პრობლემის მოგვარებასთან დაკავშირებით როგორი მნიშვნელოვანია მის გამომწვევ მიზეზებს ჩავწვდეთ და ხშირ შემთხვევაში ეს გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს ძალიან ბევრი. ამიტომ ის რომ ჩვენ ფოკუსირდეთ და ჩვენი რესურსი, ჩვენი ეფორტი მივმართოთ იმ 20%-ზე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს დაგვეხმარება, რომ მე მთლიანად ჩვენი პრობლემის 80% გადავჭრათ. მხოლოდ და მხოლოდ 20%-იანი რესურსი. შეგვიძლია ჩვენ ესეთი მაგალითის განვიხილოთ. მოდით ადექით და ჩამოწერეთ თქვენი საქმიანობები, მაგალითად, დღის მანძილზე რა გაქვთ დაგიქმნილი. შესაძლებელია ეს იყოს პირობითად 10 პუნქტი. იმ 10 პუნქტიდან დამერწმუნეთ, რომ მხოლოდ 2 იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მეტი სარგებლის მომტანი და თქვენ თუ სწორად განსაზღვრავთ და იპოვეთ იმ 20%-ს, ჩათვალეთ, რომ მთელი დღის მანძილზე იქნებით ყველაზე პროდუქტიული და ყველაზე მეტ სარგებელს მოიტანთ დღის ბოლოს. პარეტოს პრინციპი გვეუბნება, რომ ნუ გავაკეთებთ ყველაფერს, არამედ ვიპოვოთ მხოლოდ ის მთავარი, რაც საშუალებას მოგცემს დანარჩენი საქმეები გადაგვიჭრას მხოლოდ იმ მთავარის ამოხსნის შედეგად. პარეტოს პრინციპი ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პრინციპია, ჩემი ყოველდღიურობის ნაწილია და ის გვაძლევს საშუალებას ვთქვათ უარი იმ უმნიშვნელო საქმეზე, რომელზედაც ჩვენი რესურსი უბრალოდ ტყუილად გაიწეოდა. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, ჩათვალეთ, რომ ეს არის ჩემთვის ის 20%, რომლის საშუალებითაც ჩემი არხის განვითარება 80%-ით წინ წაიწეოდა. მადლობთ.